BMG. საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღება. კომპანია ყაზბეგი შესაძლოა გაიყიდოს, გაყიდვასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები მიმდინარეობს, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის. ამის შესახებ BMG-ს გოგი თოფაძემ განუცხადა, მისი თქმით კომპანია განცხადებას 10 დღეში გააკეთებს. ახლა მოლაპარაკებების რეჟიმში ვართ, შესაძლოა ლიმონათი დავიტოვოთ და ლუდი გავყიდოთ, თუმცა ჯერ არ ვიცით გადაწყვეტილი არაფერი აცხადებს თოფაძე. მისივე თქმით მოლაპარაკებები ICE-ის მწარმოებელ Global Beer Georgia-სთან მიმდინარეობს. 12 სადაზღვევო კომპანია საბანკო სექტორის ექსპანსიის შესაჩერებლად მთავრობას მიმართავს. მათი თქმით, დამოუკიდებელ სადაზღვევო კომპანიებს ეზღუდებათ ბაზარზე წვდომა და ბანკების ხელში არსებული რესურსების უკონტროლოდ გამოყენების პირობებში თავისუფალი მოთამაშეებისთვის ადგილი აღარ რჩება. ამასთან სექტორის წარმომადგენლების განცხადებით, ბანკების კონტროლის ქვეშ არსებულ სადაზღვევო კომპანიებს ჯამურად სექტორის მოგების 80-90% მიაქვთ, რასაც აღწევენ საკუთარი მომხმარებლის თავისუფალი არჩევანის შეზღუდვით და მათი იძულებით ცესხის აღებისას შეიძინონ მხოლოდ მათთან აფილირებული სადაზღვევო კომპანიების პოლისები. გამოსავალი არის ქმედით ნაბიჯებში საკანონმდებლო დონეზე. რაზედაც ჩვენ რამდენადაც ვიცით, არის მზაობა და ეს საკანონმდებლო ცვლილებები რაც შეიძლება მალე უნდა განხორციელდეს. კერძოდ ეს არის რომ შეზღუდვა საბანკო სფეროსთვის სადაზღვევო ინდუსტრიაში წილების ფლობის, არ ვიცით ახლა ეს როგორი ფორმით იქნება, მაგრამ უნდა გამოვიყენოთ დღესაც ითქვა საუკეთესო პრაქტიკა რაც არის. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს სადაზღვევო ინდუსტრია ვალდებულია კანონით, რომ სამ ბანკში ჰქონდეს გადანაწილებული ანაბრები, რეზერვები და ასე შემდეგ. მინიმუმ ამ პარიტეტის დაცვას ვითხოვთ საბანკო სექტორისგან, რომ ჩვენი ინფორმაცია, რომელსაც ვანთავსებთ ბანკებში და განსაკუთრებული ნდობა საბანკო და სადაზღვევო ინდუსტრიის შორის კომუნიკაციის არ იქნეს გამოყენებული ჩვენივე მიზანი არის ის, რომ დაზღვევა უნდა ოპერირებდეს კონკურენციის პირობებში და კონკურენციის პირობით გათვალისწინებით უნდა ბაზარზე ვითარდებოდეს სადაზღვევო პროდუქტები, მომსახურების ხარისხი და ასე შემდეგ. იმ პირობებში, როდესაც ჯანსაღი კონკურენცია არ არსებობს, დაზღვევაში მომუშავე ბიზნეს სუბიექტებს გვიწევს გარკვეულწილად ფასებთან სხვანაირი შემხებლობა, გარკვეულწილად ხარისხთან მიმართებით ნაკლებ აქცენტებს ვაკეთებთ, რაც ბუნებრივი აზარალებს მომხმარებელს, ქვეყნის ეკონომიკას იმ თვალსაზრისით, რომ ბიზნესი როგორც წესი არ ვითარდება. და თემაზე საუბარს უკვე უნისონის ხელმძღვანელთან ვასილ ახრეხაძესთან ერთად განვაგრძობთ. საღამომშვიდობის ბატონო ვასილ, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა კითხოთ, ჩვენ მათ შორის საქმის კურსში არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე, როდესაც თქვენ ეს ინიციატივა დააყენეთ. მას შემდეგ რამდენიმე სადაზღვევო კომპანია შემოგიერთდათ და დამოუკიდებელი დაზღვევის ბროკერებიც. მინდა კითხოთ კონკრეტულად, აი რა მიმართულებით ზღუდავენ საბანკო სექტორთან აფილირებული კომპანიები ბაზარს, რომ დაგვისახელოთ რამდენიმე მიმართულება. მე მგონი დღევანდელ ჩვენ შულისკვეთებას ალბათ ბევრი ბიზნეს სუბიექტი გაიზიარებს, ვინაც იცის და ქონია შემხებლობა თუ რას ნიშნავს ბანკების მიერ არაპროფილური აქტივების ფლობა და რას ნიშნავს ჯანსაღი კონკურენციის შეზღუდვა დარგში. თუ ეს რა ფორმით ხორციელდება, ამასთან დაკავშირებით დღეს ბევრი თქვა და მე დავამატებ, რომ პირველ რიგში ეს გამოიხატება იმაში, რომ შესაძაც ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, ქვეყნის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი დამოკიდებული არის საბანკო სესხებზე. ბანკი წარმოადგენს ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, გაყიდვების საუკეთესო არხს იგივე სადაზღვევო მიმართულებით. და ამ შემთხვევაში ბანკის მიერ ხდება ხელოვნურად ბლოკირება ნებისმიერი თავისუფალი მოთამაშეთან სადაზღვევო კომპანიის გარდა იმ კომპანიისა, რომელიც იმყოფება ბანკის ფლობელობაში ან არის ბანკთან აფილირებული კომპანია. ასეთი ფორმით ხდება მხოლოდ ასე ვთქვათ, მხოლოდ იმ კომპანიის პოლისების რეალიზაცია, რომელიც არის ბანკთან დაკავშირებული, იზღუდება დანარჩენი მოთამაშეები, ეს ხდება თავისუფალი არჩევანის შეზღუდვის გზით პირველ რიგში. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ ანუ ბაზრის უდიდეს ნაწილზე ამ შემთხვევაში, საიდანაც იღებენ მოგებას. ანუ ეს არის ბაზრის დიდი ნაწილი, სადაც სხვა დაახლოებით დარგში კონცენტრაციის 80-90%-ს აღწევს ამ შემთხვევაში ბანკის კონტროლის ქვეშ არსებული სადაზღვევო კომპანიები და სწორედ ეს წარმოადგენს ძირითად პრობლემას, რომ ამის შედეგად უკვე ბაზრიდან იწნეხებიან
სხვა თავისუფალი მოთამაშეები, ადგილობრივი თუ უცხოელი ინვესტორები, მსგავსად საბანკო სექტორისა, სადაც მივიღეთ ეს თქვა დუოპოლია, ორი მსხვილი ბანკია წარმოდგენილი მოგეხსენებათ და პროფილური ინვესტორები, როგორც იყო Societe Generale, HSBC ბანკი და ასე შემდეგ, განდევნილი იქნენ ბანკიდან ანალოგიურად ეს ყველაფერი ასე ვთქვათ გადმოკოპირება მოხდა ამის ყველაფერი დაზღვევის სექტორშიც და ეს ტენდენცია კიდევ უფრო იზრდება და იმან უკვე პრაქტიკულად შეუქმნა. დღევანდელ შეხვედრაზე ბატონო ვასილ გაცხადებული იყო რომ მინიმუმ ჩვენი ინფორმაცია რომელსაც ვათავსებთ ჩვენ ბანკებში, სადაზღვევო კომპანიები არ უნდა იყოს გამოყენებული ჩვენს წინააღმდეგ. ეს ინფორმაცია ხო კომერციულ საიდუმლოს წარმოადგენს. გააქვთ ეს თქვათ რაიმე მაგალითი, როდესაც საბანკო ბანკები ვისაც აქვს სადაზღვევო კომპანიები და ამ ბიზნესში არიან შესულები ამ ინფორმაციას იყენებენ ბაზარზე ოპერირებისთვის. დიახ, ჩვენ ამისი რა ვიცი შევერაღებელი თვალითაც ჩანს, მე მგონი, როდესაც ბანკი პირდაპირ ბანკის თანამშრომლები, ბანკის ხელმძღვანელობა, ასე ვთქვათ, ავალებს თავიანთ თანამშრომლებს და უწესებს გეგმებს, რომ სადაზღვევო პოლისების რეალიზაცია მოახდინოს გარკვეული რაოდენობით მხოლოდ და მხოლოდ იმ კომპანიის, რომელიც მასთან არის აფილირებული და ხდება უგულებელყოფა ყოველგვარი პერსონალური კომერციული ინფორმაციის ამ შემთხვევაში, ხდება პირდაპირ დაკავშირება ბანკის მომხმარებლებზე უკვე სადაზღვევო პოლისების რეალიზაციის კუთხით და ხდება მისთვის, ასე ვთქვათ, კონკურენტის სადაზღვევო კომპანიაზე უკეთესი შეთავაზების მობილიზება ამ ინფორმაციების გამოყენებით. მე ვფიქრობ, რა ვიცი, ეს გავრცელებული საკმაოდ პრაქტიკა არის და ამას ბევრი დასტური არ ჭირდება, ამისთვის საჭიროა მხოლოდ კეთილინება, რომ შესაბამისმა ორგანოებმა ეს მოახდინონ ამისი შესწავლა. ბატონო ვასილ, რა დონეზეა ეს ინიციატივა დაყენებული? მე ვგულისხმობ რას ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის, ეროვნული ბანკის, კონკურენციის სააგენტოს, მთავრობის, აი რა დონეზე ხართ ახლა მისულები, რა ტიპის კომუნიკაცია მიმდინარეობს და უკვე უნდა ველოდოთ თუ არა ამ ინიციატივის ხორცშესხმას საკანონმდებლო ჩარჩოში. ჩვენ მთავრობას, ბიზნეს ომბუდსმენს, ეროვნულ ბანკს, ზედამხედველობის სამსახურს, მათ შორის და პარლამენტს, რაც ყველაზე მთავარია, უკვე კონკრეტული რეკომენდაციები დაუგზავნეთ, მათ შორის დაზღვევის კავშირის ინიციატივით, რაც გულისხმობს, რომ მსგავსად სადაზღვევო ინდუსტრიის საკანონმდებლო მაგალითიცა და მოხდეს საბანკო სექტორში დივერსიფიკაცია, ანუ როგორც ფინანსური რისკების მატარებელი კომპანიები ბანკები, ისე როგორც სადაზღვევო კომპანიები, მათგან მოხდეს მინიმუმ 3 ბანკში დივერსიფიკაცია იმ თავიანთი სადაზღვევო პორტფელების და შესაბამისად ამითი თავიდან იქნება საცილებული ის არაჯანსაღი კონკურენცია, რომელიც დღეს სახელმწიფო. რა განწყობა ხომ არის? გარდა ამისა არის კონკრეტული თუნდაც პარლამენტის მთავრობის მხრიდან ამ ინიციატივას. რა განწყობა თუნდაც პარლამენტის ჩვენ კომუნიკაცია ჰქონდა დარგობრივ ეკონომიკურ კომიტეტთან ამასთან დაკავშირებით, ვფიქრობ, რომ პირველ ეტაპზე ასე ვთქვათ, ურთიერთგაგება გვაქვს და დაახლოებული არის პოზიციები. თუმცა ეს საკითხი რატომღაც ჯერჯერობით მაინც არ აღმოჩნდა მთავრობის ისე როგორც პარლამენტის პრიორიტეტებში და ამას ითხოვს სწორედ დღეს სადაზღვევო ინდუსტრია, რომ ეს საკითხი პრიორიტეტულად დადგეს დაუყოვნებლივ დღის წესრიგში და გადაიჭრას, რომ არ მოხდეს საბოლოო ჯამში იმ ზღვარის წაშლა, რომელიც დღეს ჯერ კიდევ არსებობს სადაზღვევო სექტორსა და საბანკო სექტორს შორის. გასაგებია, დიდი მადლობა ვასილ ახრახაძე იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში უნისონის ხელმძღვანელი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. აღნიშნულ განცხადებას, რომელიც დღეს 12 სადაზღვევო კომპანიამ გააკეთა, TBC ბანკის გამოეხმაურა საბანკო ჯგუფების სადაზღვევო ბაზარზე ოპერირების კონკურენციის კანონი შეზღუდვა TBC ბანკის გენერალურ დირექტორს. შეცდომად მიაჩნია ვახტანგ ბუცხრიკიძე მედიასთან TBC დაზღვევის ორწლიანი საქმიანობის შესახებ ისაუბრა და აღნიშნა, რომ სადაზღვევო კომპანიის პროდუქტების 50%-ზე მეტი ბანკისგან დამოუკიდებელი პროდუქტია, მას მიაჩნია არსებული რეგულაცია არის ჯანსაღი და მოხმარებელს საუკეთესო არჩევანის გაკეთების საშუალებას აძლევს. ჩემი აზრით ეს იქნება შეცდომა, იქნება არასწორი გადაწყვეტილება, ანუ ჩემი აზრით ამ შემთხვევაში დღევანდელი რეგულაცია იძლევა საშუალებას, რომ მომხმარებელი ირჩება მოგებული, ერთისგან მიიღოს საუკეთესო მომსახურება, მიიღოს ახალი პროდუქტების შესაბამისად, ალბათ გათვლილი უნდა იყოს, რომ საბოლოოდ მომხმარებელი იყოს მოგებული და ჩემი აზრით ჩვენ TBC დაზღვევამ შეძლო ამის გაკეთება სულ 2 წლის განმავლობაში.
TBC-მ სუბჯი 100%-იანი წილი იყიდა, ამის შესახებ TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვახტანგ ბუცრიკიძემ განაცხადა, მისივე თქმით, მალე საქართველოში ახალი ამაზონის მსგავსი საიტი შეიქმნება, სადაც მომხმარებელს პროდუქციის შეძენა სახლიდან გასვლის გარეშე შეეძლება. დავით ჯალაღონია მუშაობდა თემაზე, ვნახოთ მისი სიუჟეტი. ვენდუჯი ეს სახელი და გამოსახულება ონლაინ სივრცეში ჯერჯერობით არაფერს გეუბნებათ, მაგრამ ამ მისამართს ამბიცია აქვს. გახდეს ქართული ელექტრონული კომერციის ისტორიაში ყველაზე მარტივად და ხშირად მოძიებადი. ეს იქნება ქართული ამაზონი. ასეთი ფრაზით დაიწყო ვენდუს მფლობელი TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა მედიისთვის იმის ახსნა, თუ რატომ შეიძინა კომერციულმა ბანკმა ეს პლატფორმა, სადაც მალე მომხმარებლები როგორც საქართველოში, ისე უცხოეთში წარმოებული პროდუქციის შეძენა შეძლებენ. ეს აპლიკაცია მისცემს ადამიანებს საქართველოში საშუალებას, რომ მათ უფრო მარტივად მიიღონ გადაწყვეტილებები შეძენებით და შესაბამისად საუკეთესო მომსახურება მიიღონ. აქედან გამომდინარე, მივიღეთ გადაწყვეტილება ერთის მხრივ, მეორეს მხრივ ეს აპლიკაცია საშუალებას მისცემს მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს უფრო მეტად მოახდინოთ თავიანთი ასე ვთქვათ პროდუქციის მარკეტირება და შესაბამისად თავიანთი პროდუქტის რეალიზება. ვენდუჯის ფუნქციონირება ჯერ არ დაწყებულა. ეს ონლაინ მაღაზია ქართული მომხმარებლებისთვის უკვე კარგად ნაცნობი სვუპის ფასდაკლებების სისტემის ბაზაზე შეიქმნა, რომელიც TBC ბანკმა ასევე შეიძინა. როგორც ვენდუს პროექტის მენეჯერი ამირან შეროზია განმარტავს, სვუპის ელექტრონული მისამართი უცვლელად დარჩება, სადაც მომხმარებელი კვლავ შეძლებს ფასდაკლებებისა და სხვადასხვა სერვისების შეძენას და მათ შესახებ ინფორმაციის მიღებას. ვენდუკი ონლაინ მაღაზიის სისტემით სულ სხვა პროდუქტებს გაყიდის. ეხლა ვიწყებთ თავიდან ელექტროტექნიკით, თუმცა იქნება სხვა კატეგორიები მომავალში დამატებული უკვე მომავალ წელსვე, წლის დასაწყისშივე და იქნება ძირითადად საყოფაცხოვრებო, საოჯახო საქონელზე ორიენტაცია. ანუ არ იქნება საკვები და სხვა ასე ვთქვათ პროდუქცია. შეძენილი პროდუქტის მომხმარებლამდე მიტანას ასევე ვენდუ უზრუნველყოფს. მენეჯმენტი ლოჯისტიკური მომსახურებისთვის კომპანიას დაიქირავებს. იმ შემთხვევაში, თუ ადრესატამდე წუნდებული პროდუქცია მივიდა, მას შენაძენის დაბრუნების ან შეცვლის შესაძლებლობა ექნება. თუმცა ასე რომ არ მოხდეს, ვენდუს გუნდი ონლაინ სავაჭრო პლატფორმით სარგებლობის მსურველი კომპანიების ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობას გადაამოწმებს და ამის შემდეგ მათ პროდუქციას საწყობში მიიღებს. მეწარმეები შეძლებენ თავიანთი პროდუქცია მოიტანონ ჩვენთან საწყობში, ჩვენ უზრუნველყოფთ საწყობის მართვას, უზრუნველყოფთ საწყობიდან შემდგომ პროდუქციის გადაცემას ლოჯისტიკის კომპანიებისთვის და ასევე ამ პროდუქციის საბოლოოდ მომხმარებელთან მიტანას. ამერიკული გიგანტის ამაზონის თამასა ქართული ვენდუს ამბიციების გასაზომად ჩართულია. 2019 წლის თებერვლიდან მომხმარებელს ვენდუჯის დახმარებით პირველი შენაძენის მიღება შეეძლება. 2019 წლის პირველ კვარტალში ფასები ბინებზე კვადრატულ მეტრზე $100-120 გაიზრდება. ამის შესახებ BMG-ს მენეჯმენტთა ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა თორნიკე აბულაძემ განუცხადა. მისი თქმით, მიზეზი 51 დადგენილებაა, რომელიც გასულ წელს შევიდა ძალაში, თუმცა პროექტების დიდ ნაწილს მაშინ მიმდინარე სტატუსი ჰქონდა და ეს ცვლილებები არ შეხებია. აბულაძის განმარტებით, ძირითადად ხარჯებს კომპანიებისთვის სახანძრო უსაფრთხოების ნორმების დანერგვა გაზრდის. ინტერნეტში ვალიჯის ცრუ გვერდები გამოჩნდა. ფინანსთა სამინისტროს ცნობით ამ დროისათვის სოციალურ ქსელსა და ინტერნეტში შექმნილია რამდენიმე გვერდი, სადაც განთავსებულია სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტების სარეკლამო ინფორმაციები. პრობლემური სესხების მფლობელებმა ყურადღება მიაქციონ, რომ სესხების შესახებ ინფორმაცია ატვირთულია მხოლოდ და მხოლოდ პრობლემური სესხების განულებისთვის შექმნილ სპეციალურ გვერდზე ვალიჯი, ნათქვამია განცხადებაში. ამასთან უწყების მონაცემებით ვებ გვერდზე ვალიჯი ამ დროისათვის ატვირთულია ინფორმაცია 407,000-ზე მეტი მსესხებლის 679,000-ზე მეტი სასესხო ჩანაწერის შესახებ, რომელთა სასესხო დავალიანების მთლიანი მოცულობა შეადგენს $3 მილიარდ-ზე მეტს. შავხევსურეთისა და გუდამაყრის ინტერნეტიზაციის პროექტი იწყება. 2019 წლიდან ადგილზე ფართოზოლოვანი ინტერნეტის ქსელის მშენებლობა დაიწყება. პროექტის მიზანია საქართველოში ტურისტულად ერთ-ერთ მიმზიდველ რეგიონში მოხდეს დასახლებული პუნქტებისა და ტურისტული კონცენტრაციის ადგილების მაღალსიჩქარიანი უსადენო ინტერნეტით უზრუნველყოფა. პროექტის ფარგლებში ბილაინი უფასო კოლოკაციის მომსახურებას მიაწვდის. რაც იმას ნიშნავს, რომ პროექტის განხორციელებისათვის მობილური ოპერატორის ანძებით უფასოდ ისარგებლებენ. დეტალები ვნახოთ ჩვენ სიუჟეტში.
შატილია კლდეზე შეფენილი სოფელი პირიქითა ხევსურეთში, რომელიც საქართველოში ჩამოსული ტურისტებისთვის სიძველისა და გამორჩეული არქიტექტურის გამო განსაკუთრებულად მიმზიდველია. თუმცა ინტერნეტის არარსებობა სასტუმროების მფლობელებსა და ვიზიტორებს ტურების ორგანიზებას ურთულებს. გესტჰაუსების მფლობელებს ინტერნეტთან წვდომა პრაქტიკულად არ აქვთ, რაც საქართველოში ჩამოსული უცხოელებისთვის დისკომფორტს ქმნის, რადგან წინასწარ სასტუმროს დაჯავშნა პრაქტიკულად შეუძლებელია. ხევსურეთში ჩასულებს კი შესაძლოა ადგილი საერთოდ არ დახვდეთ. თუმცა ეს პრობლემა მომდევნო წლიდან აღარ იქნება. ფშავ ხევსურეთსა და გუდამაყარში ფართოზოლოვანი ინტერნეტიზაციის პროექტი იწყება, რომლისთვისაც თანხა საქართველოს მთავრობამ და ინტერნეტ საზოგადოებამ გამოყო. მსგავს პროექტებს ინტერნეტ საზოგადოება ახორციელებს მსოფლიოს 10-მდე ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რამდენად მნიშვნელოვანია რეგიონებში ინტერნეტის განვითარება, რადგანაც ნათელია, რომ ინტერნეტს ბევრი ეკონომიკური სარგებლიანობის მოტანა შეუძლია. ეს არის შესაძლებლობა სასტუმროების მფლობელებისთვის მიიღონ მეტი სტუმარი, ადამიანებისთვის, რომლებიც ხელნაკეთ ნივთებს ამზადებენ, გაყიდონ პროდუქცია ინტერნეტით და ასე შემდეგ. პროექტი, რომელიც მომავალი წლიდან დაიწყება ინტერნეტს ფშავ ხევსურეთში მცხოვრებ 100-მდე ოჯახს მიაწვდის. რთული გეოგრაფიული პირობებისა და მოსახლეობის სიმცირის გამო ამ ეტაპზე რეგიონში ოპტიკური ქსელის მშენებლობა დაგეგმილი არ არის. შესაბამისად განხორციელდება პროექტი, რომლის ფარგლებშიც მაგისტრალური რადიო ქსელი შენდება და სამართავად ადგილობრივ მოსახლეობას მთის სათემო ქსელს გადაეცემა. საქმიანობიდან მიღებული მოგება კი ისევ ქსელის განვითარებაზე იქნება მიმართული. უკვე თითქმის დაიცალა სოფლები. ერთ მოხუცებით ღარის თითო როლა მოხუცებული ღარის შემორჩენილი სოფლა და იქ არის საოჯახო სასტუმროები, ახალგაზრდები, რომლებიც ფიქრობენ, რომ საოჯახო სასტუმრო ქონდეს, მაგრამ ერთ-ერთი ხელშემშლელი არის ის, რომ მათ არანაირი წვდომა არ აქვს ინტერნეტთან. ინტერნეტიზაციის პროექტში ჩართულია მობილური ოპერატორი ვიონი საქართველო. ბილაინის ბრენდის ქვეშ მოქმედმა კომპანიამ თანამშრომლობის მემორანდუმი ინტერნეტ ფორუმის ფარგლებში გააფორმა. შედეგად ფშავ ხევსურეთსა და გუდამაყარში ინტერნეტიზაციის პროექტის ფარგლებში ვიონი საქართველო უფასო კოლოკაციის მომსახურებას მიაწვდის, რაც იმას ნიშნავს, რომ პროექტის განმახორციელებლები მობილური ოპერატორის ანძებით უფასოდ ისარგებლებენ. ანძებზე აღნიშნულ community networks ვაძლევთ საშუალებას თავიანთი აპარატურა განათავსოს უფასოდ, რათა მინიმალური დანახარჯით შეძლონ ინტერნეტის, ფართოზოლოვანი ინტერნეტის ამ რეგიონში ატა. პროექტი მთლიანად თანხმედრაში მოდის ბილაინის სტრატეგიასთან, ინტერნეტი ყველგან ყველასთვის და აგრეთვე ეს პროექტი ხელს შეუწყობს რეგიონში, ამ რეგიონში ტურიზმის განვითარებას, ბიზნესის განვითარებას. ფშავ ხევსურეთის გასასვლელების პროექტი ასე უწოდებენ რეგიონის ინტერნეტიზაციას, რომელმაც ფშავ ხევსურეთში თანამედროვე ტექნოლოგიები და უფრო მეტი ტურისტი უნდა ჩაიყვანოს. სოფლებში კი მოსახლეობის დაცლის პროცესი შეაჩეროს. მერია თბილისელებს 100,000 ლარიან საახალწლო კლიპს უმზადებს. კლიპი, რომლის გადაღებაზეც 100,000 ლარი დაიხარჯება, თბილისელების საახალწლო განწყობის შექმნისათვისაა განკუთვნილი, რაც შეეხება საჩუქრებს. მათ ხის მასალისგან შეშემო პირები დაამზადებენ, რაზეც 25,500 ლარია გათვალისწინებული. სიმბოლურ საჩუქრებს, რომელთა ერთეულის ფასი 17 ლარი იქნება, საზოგადოების სხვადასხვა სფეროს, მედიის, ორგანიზაციების და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები მიიღებენ. დღეს საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი საპროტესტო აქციებს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა და მოსახლეობას სოციალური რეფორმების შესთავაზა. კონკრეტულად რა ცვლილებები გეგმება საფრანგეთში, ლევან თაღიაშვილი გეტყვის. ლევან, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ფექა, დღევანდელი განცხადება დაანონსებული იყო და საკმაოდ საინტერესო გამოვიდა საბოლოო ჯამში. ემანუელ მაკრონი გამოვიდა ინიციატივით, რომ ქვეყანაში მინიმალური ხელფასი თვეში 100 ევროთი გაიზარდოს. გარდა ამისა, ზეგანაკვეთური საათები აღარ დაიბეგრება საშემოსავლო გადასახადით. ცვლილებები სავარაუდოდ 2019 წლის იანვრიდან შევა ძალაში და საფრანგეთის მთავრობას 8-დან 10 მილიარდ დოლარამდე დაუჯდება. მიუხედავად ამისა, მაკრონი საკმაოდ პრინციპული ჩანდა, მან განაცხადა, რომ სიმდიდრის გადასახადის დაბრუნებას არ აპირებს, თუმცა ის სერიოზულად იბრძოლებს ნებისმიერი თაღლითობის წინააღმდეგ. მან მომიტინგეები გააკრიტიკა და განმარტა, რომ არანაირი ბრაზი არ ამართლებს სამართალდამცავებზე თავდასხმას და მაღაზიებისა და ავტომობილების დარბევას. მემაყურებელს შევახსენებ, რომ აქციაზე დააზიანეს ტრიუმფალური თაღი, ორანჟერია, დაარბიეს მაღაზიები და კაფეები, დაწვეს მანქანები და მათ შორის საქართველოს საელჩოც. Paris, the city of un enchaînement de violence
მე არ დამიწყებია, რომ ადამიანები აღშფოთებულები და გაბრაზებულები არიან. ამ განწყობას უამრავი ფრანგი იზიარებს. ამ პროცესის შეჩერება არ მსურს მიუღებელი გზებით, რომელიც მე უკვე დავგმე. თავდაპირველად პროტესტი გადასახადებს ეხებოდა. პრემიერ-მინისტრი უკვე გამოეხმაურა ამ პროცესებს და მომავალ წელს ყველა დაგეგმილი გადასახადის გაზრდა გააუქმა. მაგრამ ეს პროტესტი კიდევ უფრო ღრმა აქვს, თვლი რომ ეს ბრაზი აბსოლუტურად სამართლიანია. ბოლო წელიწადს ნახევრის განმავლობაში ჩვენ ვერ შევძლებდით ზრდას ვალის აღების გარეშე, გარკვეულწილად ამაში მე ვარ დამნაშავე. შესაძლოა ზოგიერთი თქვენგანი გააბრაზოს ჩემმა სიტყვებმა. დღეს თქვენთან ძალიან გულწრფელი ვარ, ყველაზე მეტად იმ ქვეყნის მიჯერა, რომელიც ძალიან მიყვარს. Bloomberg-ის მონაცემებით ამჟამად მინიმალური ანაზღაურება საფრანგეთში საათში $11.2-ია. ნახოთ შეწყდება თუ არა საპროტესტო ტალღა პარიზში, რომელიც რამდენიმე დღეა მიმდინარეობს. მანამდე კი ნახეთ უცხოეთის სხვა სიახლეები. დონალდ ტრამპმა თავდაცვის მინისტრის ჯეიმს მეტისის მოთხოვნა დააკმაყოფილა და დიდი ალბათობით მომავალ წელს ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის ბიუჯეტი $750 მილიარდი იქნება. ინფორმაცია CNN-ს თეთრი სახლის ადმინისტრაციაში დაუდასტურეს. მათი განცხადებით, პრეზიდენტი სრულად უჭერს მხარს სახელმწიფო თავდაცვის სტრატეგიას და აგრძელებს სამხედრო ძალის გაძლიერებას. სხვადასხვა ამერიკელი ექსპერტი საუბრობს, რომ თავდაცვის ბიუჯეტი წლიურად 3-დან 5%-მდე უნდა გაიზარდოს. მათ შორის ფინანსები უნდა გამოიყოს ატომური იარაღის ელემენტებისთვისაც. უკრაინის ეროვნული ბანკის ხელმძღვანელის იაკობ სმოლის ინფორმაციით, ქვეყანა მომდევნო 2 წლის განმავლობაში პროცენტების ჩათვლით $12 მილიარდი სახელმწიფო ვალი უნდა დაფაროს. მისივე განცხადებით 2019 წელს კრიტიკულად მნიშვნელოვანი საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები გაიმართება. ცოტა ხნით ადრე საერთაშორისო სავალუტო ფონდმა განაცხადა, რომ უკრაინა $3.19 მილიარდ ახალი შეთანხმების საფუძველზე გამოუყოფს, რომელიც 14 თვეზე იქნება განაწილებული. იაპონურმა SoftBank-მა პირველი საჯარო შეთავაზება გააკეთა და ერთ დღეში $23.5 მილიარდი მოიზიდა, რაც ქვეყნის ისტორიაში მეორე უდიდესი აიპოა. CNN მანის ინფორმაციით, კომპანიამ აქციების რაოდენობა $160 მილიონამდე გაზარდა. მისი ერთი ფასიანი ქაღალდის ფასი კი $13 იყო. ისტორიაში ყველაზე მსხვილ განთავსებად Alibaba ითვლება, რომელმაც ერთ დღეში $25 მილიარდი მოიზიდა. ცნობილი გამოცემა Food and Wine იმ სწრაფი კვების ობიექტების საკვების ჩამონათვალს აქვეყნებს, რომელიც უნდა ამოიღოთ კვების რაციონიდან. ჟურნალისტი წერს, რომ საკვები ობიექტები ამ პროდუქტებთან დაკავშირებით არ იცავენ ჰიგიენის ნორმებს. ჩამონათვალში მოხდა ცივი კაპუჩინო, მექსიკური ნაჩო, კრევეტები, ჩამოსასხმელი გაზიანი სასმელი, ორაგულის სალათი და ასე შემდეგ. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.